actually the climate is our environment and we are living in the same planet. რეალურად კლიმატი ჩვენი გარემოა. ჩვენ ვცხოვრობთ ერთ პლანეტაზე, ერთ ატმოსფეროში და ჩვენი ცხოვრების წესით ხელს უწყობთ კლიმატის ცვლილებას. შეგვიძლია ვთქვათ, რომ კლიმატის ცვლილება ადამიანის ხელით შექმნილი კატასტროფაა, რომელიც გამოწვეულია ნავთობის მოხმარებით, ნახშირბადის ემისიის ამ სახით შექმნითა და სხვა ბევრი რამით. კაცობრიობამ გამოიწვია სტიქიები და გვალვები, მეწყერი ისევე როგორც სხვა პრობლემები, ჩვენ მიერ გაჩეხილი ტყის გამო ჩნდება. 2021 წელს კლიმატთან დაკავშირებულმა კატასტროფამ გამოიწვია 400,000 ადამიანის გარდაცვალება. 23 მილიონ პირს კი სახლის დატოვება მოუწია ექსტრემალური მეტეოროლოგიური პირობების გამო. ეს მდგომარეობა კვლავ გაგრძელდება. ჩვენ უნდა გადავდგათ ნაბიჯები და ვიზრუნოთ ჩვენს პლანეტაზე. ჩვენ ყველა პასუხისმგებელი ვართ, რომ დავიცვათ ჩვენ გარშემოარსებული თუნდაც პატარა სივრცე. ამის მაგალითს ხშირად ახალგაზრდა მოხალისეები გვაძლევენ. კაცობრიობამ უნდა შეცვალოს ქცევა და ჩვევები და უზოგოდ გარკვეული რესურსი, რადგან ჩვენ ყველანი ბუნებას ვეკუთვნით. მსოფლიოში მოსახლეობის რაოდენობა იზრდება და მომავალში უფრო მეტი რესურსის გამოყენება დაგჭირდება. თუ ჩვენ ეკომეგობრულად არ მოვიქცევით, მომავალი არ იქნება. არ იქნება საკვები, წყალი და სხვა. We will lost our future. Let's talk about migration. Модит миграციაზე ვისაუბროთ. Рандомი მიგრანტი ახლა სოფლიოში და რა არის миграციის გამომწვევი მიზეზები? We have almost 300 million ჩვენ სოფლიოს მასშტაბით 300 მილიონი მიგრანტი გვყავს, რომლებმაც სახლები შესაძლებლობების ძიებისა და უკეთესი ცხოვრების იმედით დატოვეს. ამის შესაძლებლად ხედავთ, რომ გაჩაღებულია პოლიტიკური ომი. უპირველეს ყოვლისა უნდა გვესმოდეს, რომ სოფლიოს ყველა ადამიანს ერთნაირი უფლებები აქვს. ყველას აქვს ღირსეული ცხოვრების უფლება. ყველა ქვეყნის მთავრობამ და მათთან ერთად საერთაშორისო ორგანიზაციებმა უნდა აწარმოონ მეგობრული პოლიტიკა და დაიცვან ემიგრანტები თუ ლტოლვილები. Migrants and refugees on their journey. I think it's very important that every individual ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია რომ თითოეულ ადამიანმა შეძლოს და თუნდაც მცირედით თავისი წვლილი შეიტანოს კლიმატის გასაუმჯობესებლად. ეს ყველა ჩვენგანს გამოუცდია, როდესაც ჩვენს კვებაზე დავფიქრებულ ვართ. ან ჩვევების დავიწყება გვიცდია, ან როდესაც იმაზე გვიფიქრია თუ როგორ მოვიშოროთ პლასტმასა. ამიტომ ფიქრობ რომ თითოეულ ადამიანს აქვს ვალდებულება, უფრო მეტად იფიქროს კლიმატის ცვლილებაზე. ძალიან ცუდი პროგნოზია. მომავალში ექსტრემალური ამინდია მოსალოდნელი და ჩვენ ამის ნიშნებს უკვე ვხედავთ. კაფეოდარის ნათქვამი თუ რისი გაკეთებაა შესაძლებელი კლიმატური ცვლილებების შესამცირებლად.